კომისიის წევრთა მიერ გამოითქვა მოსაზრეები, ამ მოსაზრეების საფუძველზე ჩამოყალიბდა კონკრეტული ტექსტები კონსტიტუციის შესაძლებლობების. ხვალიდან ვიწყებ უკვე მეორე რაუნდს ამ კონსულტაციების, რომლის საფუძველზეც გამოიკვეთება ის ძირითადი ცვლილებები, რომლებიც შევა საქართველოს კონსტიტუციაში. ამასთან დაკავშირებით ქონდა ჩვენ საუბარი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და გავცვალეთ მოსაზრეები საკონსტიტუციო რეფორმის შესახებ. ჩვენ ვასაუბრეთ ჩვენს უცხოელ მეგობრებს საკონსტიტუციო კომისიის საქმიანობასთან დაკავშირებით. როგორც იცით, ჯგუფების პირველი რაუნდი, შეხვედრის პირველი ეტაპი თითქმის ამოწურული არის და დაახლოებით უკვე გაჩნდა გარკვეული მოსაზრებები მომავალი შეხვედრებიდან, უკვე კონკრეტული ნორმების განხილვა წარიმართება. ანუ ჩვენ ვინაიდან დიპლომატებს გქონდათ მრავალი კითხვა ზოგადად საკონსტიტუციო კომისიის საქმიანობასთან დაკავშირებით, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ მივაწოდეთ მათ განახლებული ინფორმაცია, უთხარით როგორ წარიმართა პირველი ეტაპის შეხვედრები და რა გეგმები არის ამომავლოდ უკვე მეორე და მესამე ეტაპის შეხვედრებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო დისკუსია იყო. პრინციპში მე მგონია, რომ ჩვენ ეტაპობრივად ნელ-ნელა ცალსახად მივდივართ გამარჯვებული კონსტიტუციისკენ და მე მჯერა, რომ ნამდვილად შევძლებ ჩვენ უკეთესი კონსტიტუციის მიღება.